Sportista da ახალგაზრდობის საქმეთა ministrმა Ariel Hechikashvilმა დღეს ისრაელიდან დაბრუნებულ ძალოსანთა ნაკრებს უმასპინძლა, რომლებმაც ტრიუმფით დაასრულა იუნიორ და 23-წლამდელთა ევროპის ჩემპიონატი. ისრაელის ქალაქ ელიტაში 2-10 დეკემბერს გამართულ ევრო პირველობაზე ქართველმა ძალოსნებმა 2 ოქროს, 2 ვერცხლისა და 6 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. ცალკეული დისციპლინების ჩათვლით 22 მედალი. Мориги триумфы дасруда, ჩვენი სპორტსმენების გამოსვლა ევროპის ჩემპიონატზე, მინდა ყველა სპორტსმენს და გულშემატკივარს მიულოცო ეს წარმატება და გარდა ამ წარმატებისა აღსანიშნავია ის, რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტს ახორციელებს ძალოსნობის ფედერაციას სამინისტროსთან ერთად. პირველ ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ 10 რეგიონში უკვე მოეწყო დარბაზი და რეგიონებში ძალიან მნიშვნელოვანია სპორტის განსახილების პოპულარიზაცია. ეს არის შესაძლებლობა იმისა, რომ შემდგომში არაერთი მსოფლიო და ოლიმპიური ჩემპიონი გაიზარდოს და ასახლოს საქართველოს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ისრაელში მაცხოვრებელი ჩვენი მეგობრის და ისრაელ ერის თბილი შეხვედრები, სტუბათ მოყვარეობა, თუ როგორ ხარში დაგვიდგნენ ყველა მიმართულებით. მეორე აუცილებელი ის, რომ რეკორდული მაჩვენებელი გვაქვს უხვი მოსავალია მედლებისა 22, ეს იყო რეკორდული და წელს უკვე 60-მდე ავედით ყველა საკობრივ კატეგორიებში და მათ შორის ოლიმპიურ თამაშებზე. მსოფლიო რეკორდებით, ოლიმპიურ რეკორდებით ძალიან კმაყოფილი ვარ, კმაყოფილი იმით, რომ პროფესიონალური შემადგენლობა აქვს ჩვენს ფედერაციას, ჩვენს მწვრთნელებს. მოლოდინები ჩვენთვის ალბათ დადებით იყო, რადგან სასწაულის შედეგებით ვიცოდი უკვე, თუ ის გამკეთებელი ვიყავ და მიყავ და მოწინააღმდეგები და ველოდებოდი გამარჯვებას. აქამდე არ ქონდა მიმონაწილეობა მოგებულობდა 3-წლამდე ევროპის ჩემპიონატზე და ერთი ტიტული შემატა ჩემს ტიტულებს. წევანდელი წელი იყო ჩემთვის, როგორც სპორტსმენისთვის ძალიან წარმატებული წელი იყო. მე სამი გამარჯვება მოვიპოვე წელს საერთაშორისო ტურნირებზე და რა ვიცი, მომავალშიც ალბათ ესე გავაგრძელებ და გაგრძელდება ყმეთის ალბათ.